Pirmalshi, Rusia ocupanta bismer sakartvelos mokhalakis mkvlelobis paks gamoekhmaura parlamentis samshdomarem ganzkhadebas Shalva Papuashvilma aghmosavlet partnerobis sakitkhebshi evrokavshirisa da tsevri kveqnebis tsarmomadgelebtan shekhvedris shemdeg gaaketas sadats ganxlovis mtavari tema iqo Pirmalshi gushin gamtarebuli mouvlenebi da kandidatis statusi. Parlamentis samshdomaresan shekhvedris shemdeg evropeli diplomatebi saparlamento opozitsiis tsarmomadgelebs shekhvden. Manna Devadze ganertsobs temas akhla pirdapir etershi manna kismet. Parlamentul თავმჯდომარის Shalva Papuashvili და ევროპელი დიპლომატების შეხვედრაზე განხილვის მთავარი თემა იყო სოფელ კარბალში გუშინ საოკუპაციო რეჟიმის მიერ საქართველოს მოქალაქის მკვლელობის ფაქტი პარლამენტის თავმჯდომარემ მომხდარს ოკუპაციის მძიმე შედეგს უწოდებს და დამნაშავეების დასჯას ითხოვს პარლამენტის თავმჯდომარე საერთაშორისო თანამეგობრობას მოუწოდებს რუსეთზე ზეწოლა გააძლიეროს იმისთვის რომ კრემლმა 2008 წელს გაფორმებული ცეცხლი შეწყვეტის შეთანხმება შეასრულოს საქართველოში ოკუპაცია დაასრულოს და Vela Tamnașave, Satanadot Daisajos, Parlamentul este amnist domari șepasevit, Martel Magundma, ocupația ține Helisuplebiscan, Memco Idreobit Miro, Tumca Cartulioț, Nebis Paragmatul, dar Gonivrului politic, Kver Anașim Șuidoba Narciundeba. Da, Kidertel, Tanazoba Gamouskado, Cioni Mokalakis Ojax, Kushin, Skuleloba, Atsmohta. Am zis că nu am deba rom dașili cu Adam Iene vinse ceai din est, dar ce nu vei lita acum da reacție pe sama zero, cu ce pase pe ce nu s-ar trebui să partenerul vis cu idan, ise și s-a bamisat, dar nu și-a bus tașjas, dar tauroba am privaris țalien activ. Și de lipul lui Bagua ce nu s-a venat E piada, gaptele bune am și dobas. Sustată se spacti iar istasturi, rom ce în islamul soie bi romeri zbav s ocupației sahit, a scolos de saptre, ce în și dobis tu este, am itomat salit în șolovani, storedați, gonieri, politic izgatareba, imistuis, rom ar conde ce în partea maștabilului conflictului, ce în scăpanaș. Ce s-a bamisat de spirit, a destului psimestul, am denat Am făcut comare oba, usa proiectul scurit, usa cartoloși, care am denat așcer de apicre bulică, dar toate le bebim, nu mi-e rost, fără să mă gândesc. Zoga, dar tu li-a home, gans sa jo, țar sluși, sa ki trebuie, tu mi-a pactat ceva, pactat, e sa risi smem cu dreoba, raz datova, țina heli suplebam, ocupații sahit, da, am tot mișnulovan, e riski de ertel, promis că am o țoie, usa proiectul scurit, a țar se bobs, da, dresa țar se bobs, că am o țoie, realizabil. Aghmosavlet partnerobis sakitkhebshi Evrokavshiris da tsevri kveqnebis tsarmomadgenlebtan shekhvedraze mtsjelobis tema iqo aseve sakartvelostvis Evrokavshiris kandidatis statusis minichebis perspektiva da 12 rekomendatsiis shesrulebis protsesi Evrokomisiis istoriuli angarishis gamokveqnebamde ertsi dghit adre evropeli diplomatebis da kartuli mkharis prognozebi optimisturia kartuli otsnebis liderebi dartsmunebulebi arian rom tsels sakartvelos Evrokavshiris kandidatis statusi მიენიჭება და საქართველო წელს დამსახურებაზე და ასევე სამართლიანობაზე დაფუძნებულ დამსახურებულ კანდიდატის სტატუსს მიიღებს. Saubari, რა თქმა უნდა, ჩვენს მოლოდინებზე ევროკომისიის ანგარიშთან დაკავშირებით, თუმცა უფრო მეტი კონცენტრაცია იყო აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში თანამშრომლობაზე, რეგიონში არსებულ მდგომარეობაზე. Საქართველოს როლზე უსაფრთხოების გაძლიერების მხრივ რეგიონში და ასევე დაკავშირების მხრივ ევროპასა და აზიას შორის აბრეშუმის გზის მეშვეობით ამ საკითხებზე ჰქონდა მსჯელობა ყველას გვაქვს იმედი რომ ხვალ იქნება პოზიტიური შეფასება და მოკლედ იმედია რომ საბოლოო ჯამში ის ფორმატები რომელიც მათ შორის აღმოსავლეთ პარტნიორობით არის გათვალისწინებული რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ეხმარება საქართველოს იმისთვის რომ წინ წაიწიოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე იცით რომ ეს დელეგაცია არის ევროპის 27 ევროკავშირის 27 წევრი სახელმწიფო საგარეო საქმეთა სამინისტროების წარმომადგენლები რომელთაც აინტერესებს ესებდათ ჩვენი ხედვა, ჩვენი აზრი როგორც ინტეგრაციის სამომავლო ნაბიჯებზე, ასევე საქართველოს სამშვიდობო როლზე რეგიონში, ასევე ჩვენს სატრანზიტო როლზე და რა თქმა უნდა ჩვენ შევეხეთ ასევე ოკუპაციის თემასაც. Parlamentul este
თავმჯდომარის შემდეგ ევროპელი დიპლომატების საკანონმდებლო ორგანოში საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდნენ დახურულ კარს მიღმა განხილვის მთავარი თემა იყო ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულების პროცესი რეგიონული უსაფრთხოება და სოფელ კარბალში გუშინ საოკუპაციო რეჟიმის მიერ საქართველოს მოქალაქის მკვლელობის ფაქტი მართველი გუნდის ოპონენტების განცხადებით ევროკავშირის წარმომადგენლობას მოუწოდეს გუშინ სოფელ კარბალში განვითარებული მოვლენები მკაცრად დაგმონდა საქართველოს კანდიდატის სტატუსი ქართველი ხალხის დამსახურებით კონკრეტული წინაპირობებით მიანიჭონ. Ჩვენ მეტპირადად ლელოსახელ და ჩემმა კოლეგებმა ყველამ ერთხმად ვთხოვეთ მათ რომ გაითვალისწინონ ქართველი ხალხის განწყობა, გაითვალისწინონ პოლიტიკური სპექტრის მთლიანად განწყობა, გაითვალისწინონ ამ პარლამენტში არამხოლოდ ოცნების მიღებული კანონები, არამედ ოპოზიციის მიერ ინიცირებული პროექტებიც, რომლებიც ოცნებამ არ გაიტანა განხილვაზე, მაგრამ მათ მივიღეთ ჩვენ და კანდიდატის სტატუსი მოგცენ, რათა გაგრძელდეს ჩვენი სვლა ევროინტეგრაციისკენ. ამ საკითხში ვართ ერთსულოვანი ყველა. Ხედავთ, რომ რეალურად ერთადერთი გზა მშვიდობისკენ, ერთადერთი გზა უსაფრთხოებისკენ გადის ევროკავშირსა და ნატოზე და სწორედ ამიტომ დღევანდელ შეხვედრაზეც კიდევ ერთხელ ვისაუბრეთ იმ რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი და შემდეგ გაიცნას მოლაპარაკებები გაწევრიანებისთვის. Აღმოსავლეთ პარტნიორობის საკითხებში ევროკავშირის და წევრი ქვეყნების სპეციალური წარმომადგენლების ვიზიტი საქართველოში 8 ნოემბრამდე გაგრძელდება. ევროპელი დიპლომატები ხვალ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდებიან, დღის მეორე ნახევარში კი თბილისს დატოვებენ. Მადლობთ, მარინა დევაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.